ზაფხულის დადგომასთან ერთად ქვეწარმავლები მომრავლდნენ და დაკბენის საფრთხეც გაიზარდა. დაგესვლამ შეიძლება ადამიანის ჯანმრთელობას დიდი ზიანი მიაყენოს. ფატალური შემთხვევის თავიდან ასაცილებლა ჯანდაცვის ეროვნული ცენტრი გარკვეულ ზომებს მიმართავს და გველის შხამის საწინააღმდეგო ვაქცინით ყველა მუნიციპალიტეტს ამარაგებს. ეპიდემიოლოგები მოქალაქეებს ურჩევენ ქვეწარმავლის დაკბენის შემთხვევაში გადაუდებელ სამედიცინო დახმარების ცენტრს ან უახლოეს ავადმყოფოს მიმართონ. გველის შხამის საწინააღმდეგო შრატი მიეკუთვნება სპეციფიკური შრატების და ვაქცინების სტრატეგიულ მარაგებს, რომელთაც უზრუნველყოფილია მთელი საქართველოს დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის მიერ. გარკვეული რაოდენობები დევს მუნიციპალიტეტში, მათ შორის გურჯაანის მუნიციპალიტეტში გადმოგვეცა ორი დოზა შრატი, რომელიც გადავეცით ჩვენ ჯეო ჰოსპიტალის მიმღებ განყოფილებას, სადაც არსებული მარაგი ინახება და საჭიროების შემთხვევაში, თუ ტოქსიკოლოგი ჩათვლის საჭიროდ, ხდება მისი გამოყენება. სხვა შემთხვევაში მარაგში დევს. რაც შეეხება მოსახლეობას, მინდა მივმართო, რომ იყვნენ მშვიდად. ჩვენს მუნიციპალიტეტში არის საჭიროების შემთხვევაში ორი დოზა ინახება და შესაბამისად, თუ საჭიროება დადგება და ამას როგორც აღნიშნია გადაწყვეტს ტოქსიკოლოგი, ესეთ შემთხვევაში იქნება გამოყენებული და ჩვენი სიცოცხლე იქნება